მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ეს ძალიან ლამაზი წითელი ტარო, აი ესეთი. ასეთ თემაზე სამი კატეგორიის ადამიანებისთვის. პირველი კატეგორია, რომელთაც არავინ არ ყავთ, ჯერ შეყვარებული პარტნიორი არ ყავთ და ამაზე ფიქრობენ და ნერვიულობენ. მეორე, რომლებიც არიან ურთიერთობაში და ელოდებიან თუ როდის დაკანონდება ეს ურთიერთობა, ანუ ხელის მოწერა, ჯვრის წერა, რო შვილები ყავდეთ, ხო ესეა, ოჯახი შექმნათ. და მესამე კატეგორია, რომლებიც თავისუფლებას ამჯობინებენ და არავითარი ოჯახი არ უნდათ. აი ესე, ნახოთ ეს ლაბა, შევხედოთ. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, ვისაც აინტერესებს ეს საკითხი, ვინც რომელიმე კატეგორიაში მოიაზრება, ასე ვთქვათ, და ნახოთ რა ინფორმაცია იქნება თქვენთვის. დავიწყოთ. პირველი კატეგორია ადამიანებისა, რომელთაც არავინ არ ყავთ და ელოდებიან იმ ბედნიერ დღეს, როცა გამოჩნდება მათთვის შეყვარებული პარტნიორი, ხო? პირველი. მეორე, რომლებიც არიან ურთიერთობაში და ელოდებიან რას? დაკანონებას ამ ურთიერთობას, დაოჯახებას, ანუ, ხო? ჯვრის წერა, ხელის მოწერა, შვილები, ოჯახი, რასაც ქვია. ეს არის მეორე კატეგორია. და მესამე კატეგორია, რომლებიც თავისუფლებას ამჯობინებენ, დაოჯახებას, შვილებს და, ნუ, რაღაცა პასუხისგებლობებს, თავისუფალ ურთიერთობაში ყოფნა. ნახოთ როგორ ხედავს აი ეს წითელი ულამაზესი ტარო ამ ყველაფერს და ამ ადამიანებს. პირველი კატეგორიის ადამიანები, რომელთაც არავინ არ ყავთ. ნახეთ ახლა აქ როგორი სიტუაცია ამოვიდა. ხუთიანის თასები ამოვიდა. შეიძლება ითქვას, რომ აი ნახეთ, შეიძლება ითქვას, რომ შანსი თქვენ ბევრჯერ გაუშვით, თითქოს ვერ ხედავთ თქვენს ბედს. так ჩანს კიდევ თვალებახეული ხალი ხედავთ. შეიძლება ეს კაცისთვისაც არის ინფორმაცია. მე ახლა არ ვაკონკრეტებ, ვიზე ვსაუბრობ, ქალზე თუ კაცზე. ორივე გულისხმება აქ. აქ ჩანს ადამიანი, რომელსაც აქვს თვალები ახეული. და პირველი შეკითხვა, პირველი კატეგორია, ეს ადამიანები, რომელთაც არავინ არ ყავთ, პარტნიორი არ ყავთ და ნერვიულობენ ამაზე სხვათა შორის, მაგრამ მე ამასთან დაკავშირებით ჩემი მოსაზრება მაქვს ესეთ. როცა ადამიანი მარტოა და როცა, ნუ, მოვიდა 30 წელი, 35 წლის გახდა, აი 40 უახლოვდება, როცა ადამიანი მარტოა, ხო? ესე იგი, რაღაცა პრობლემა აქვს მას, აი აშკარად რა. რაღაცა პრობლემა არის, ან ფსიქოლოგიური, ან ეჭვიანია, ან უკეთესი უნდა, ან ძალიან დიდი დოზირებით გამოხატავს სიყვარულს, რაც აფუჭებს ურთიერთობას, ესეც არის. სიყვარული ძალიან არ უნდა გამოხატოთ, რომ უინტერესო არ გახდეთ თქვენ პარტნიორის თვალში. აი ეს უნდა გაითვალისწინოთ. მოკლედ აქ ჩანს ადამიანი, რომელიც ოფლს ღვრის, შეიძლება ითქვას, თავის ენერგიებს ხარჯავს, რომ გამოჩნდეს ვინმე, იყო ურთიერთობაში კი ბატონო, მაგრამ რა, წავიდა ეს პარტნიორი, ხო? ფაქტია, რომ მარტო ხართ და როგორ რაღაცა იცით, ეს არის ხუთიანის თასები, როცა შანს უშვებს ადამიანი ხელიდან. შანსის გაშვება ხელიდან. ბევრი კითხვის ნიშნები საკუთარ თავთან, მასთან და საერთოდ ცხოვრებასთან. რატომ ვარ მარტო? კი ბატონო, შეეკითხეთ თავს. ამოიცანით საკუთარი თავი, შეიცანით საკუთარი თავი. რაშია საქმე? რატომ გადის თქვენგან პარტნიორი? ან საერთოდ რატომ არ ჩანს თქვენ ცხოვრებაში პარტნიორი? ამ ყველაფერზე პასუხები თქვენ გექნებათ, სავარაუდოდ. მოდით ნახოთ რჩევა ახლა აი ამ კატეგორიის ადამიანებს. რჩევა. რას ურჩევს ტარო ამ ადამიანს, რომელიც მარტოა და არავინ არ ჩანს და იმედი აქვს, რომ გამოჩნდება. Ну, რა თქმა უნდა, ეს უკვე ძალიან კარგია, მაგრამ თან აკვირვებს, თან გაღიზიანებულია, რომ ვინც მოეწონება, ის არ აქცევს ყურადღებას. ხო, რა ხდება? დავნახოთ. ჩაკეტილი.
მეოთხე ენერგეტიკული არხი არის ჩაგედილი გულის ჩაკრა. რაშია საქმე? თქვენ წარსულის ცუდი გამოცდილებები გაქვთ თუ რაშია საქმე? ნახეთ ირგვლივ როგორი ისინი ეკლები, ხო? თითქოს გულნატკენობა ჩანს აქ. ოთხიანის თასები, ეს არის მოწყენილობა, მარტოობა, უსიყვარულობა, უპარტნიორობა. ნახოთ პერსპექტივა. პერსპექტივა თქვენი, ანუ ვინც მარტო ხართ და ვინც უპერსპექტივობას გრძნობთ სიყვარულში, ურთიერთობაში, ხო? სასიყვარულო ურთიერთობაში ნახოთ ერთი პერსპექტივა. პერსპექტივა ნახოთ. ძალიან კარგი, ეს უკვე მომწონს. პერსპექტივა, პერსპექტივაში ნახეთ რა ჩანს? სამყაროდან. Ну, თქვენს დაწერილ ბედის ხაზზე, ასე ვთქვა, თქვენს გზაზე, რომელ გზასაც მიუყვებით. შემხვედრი მიმართულებიდან მოდის თქვენთვის რაინდი. კვერთხების რაინდი. და ეს უკვე იმედია, რომ გამოიყენებთ ამ შანსს, ხო? კვერთხების რაინდი სურვილით და ინტერესით თქვენს მიმართ. მოდით, ცოტა განვავრცოთ ერთი თქვენზე, ძალიან მაინტერესებს, როგორ განვითარდება აქ მოვლენები კვერთხების რაინთან დაკავშირებით. როგორ განვითარდება კვერთხების რაინთან დაკავშირებით, ნახოთ. ესე ინტერესოა. აი, ამოვიდა ესეთი ვინმე. ეს არის ჩემო მეგობრებო. იმპერატორი? იმპერატორი, ხო? ამოვიდა სერიოზული მამაკაცი, გენაცვალე. სერიოზული, ეს არის პიროვნება, რომელიც არ მოგატყუებთ. ამაში დარწმუნებული იყავით. ეს როგორი სიტუაცია, იცით, ქალი რო ელოდება და ბოლოს ისეთი კარგი ვინმე რო გამოუჩნდება, რომ საკუთარ თავს ეუბნება, რა კარგია რომ ამდენხანს ვიყავი. მართალია დიდი ბევრი წლები გავიდა, მაგრამ აი ასეთი პიროვნება შემხვდა. აი ეს ის სიტუაცია. შესანიშნავი პიროვნება. მოდის თქვენთვის მომავლიდან ჩემოკარგებო. ვისაც იმედი გაქვთ გადაწურული, რომ მორჩა. ოჯახი აღარ გეყოლებათ და შვილი არ გეყოლებათ და ასე შემდეგ. თქვენთვის თქვენი დრო მოდის. თქვენი დრო მოდის. აი ეს დაიმახსოვრეთ, შეგიძლიათ დასკრინოთ, შეინახოთ. აი შეხედეთ. აი ესეთი ინფორმაცია მათთვის, ესე იგი პირველი კატეგორიის ადამიანთათვის. რომლებიც მოიაზრებიან, რომ არავინ არ ყავთ პარტნიორი, ანუ ეს არის თქვენი პასუხი. ესე. შემდეგი კატეგორია. კარგი პასუხი მივიღეთ პირველში. შემდეგი კატეგორია, მეორე კატეგორია, ანუ რომლებიც არიან ურთიერთობაში და ელოდებიან რას? დაოჯახებას, ხო? გაოფიციალურებას. შეიძლება ახლა ვიღაცამ თქვას, რომ თავარია სიყვარული და რა მნიშვნელობა აქვს ქაღალზე წერი ვართ თუ არა. თქვენ წარმოიდგინეთ, აქვს მნიშვნელობა. როცა ქაღალზე წერია თქვენი ურთიერთობა, აი იქ უკვე რაღაცნაირად თავს იკავებთ, მეტი პასუხისმგებლობა გაქვთ ერთმანეთის მიმართ, შვილების მიმართ. შვილებს აღარ დატოვებენ ესე მამაკაცები. ხო გესმით, რაღაცა შიში ექნება, ხო? რაღაცის თავშეკავება ექნება. ასე რომ კარგია დამიჯერეთ მე გაოფიციალურობა. კარგია. ცუდად იქცევიან ცოლებიც და ქმრებიც. ზოგჯერ, რა თქმა უნდა, ყოველთვის ხომ არა? ჯვრის წერა და ხელის მოწერა. ეს არის აუცილებელი. და ნახოთ, აბა მეორე კატეგორია, ზუსტად აი ამ ხალხში ვართ. ესე იგი, რომლებიც არიან ურთიერთობაში და ელოდებიან რას? დაოჯახებას. პასუხი არის ასეთი. დაოჯახება იქნება. აი ჩემო კარგებო. ღმერთმა ქნას, რომ პირდაპირ ასრულებული იყოს აი ეს არგანი. მე მგონი დაინახეთ, რომ თქვენს თვალწინ ვიღებდი ამ არგანებს. ხედავთ, როგორ მუშაობს ტარო? რას სასწაულია რა? არ ვიცი, რა მექანიზმია ეს, რა არის, ვერ გავიგე. მოკლედ, თქვენი დაოჯახება ჩანს. თქვენი ურთიერთობის გასერიოზულება ჩანს.
ანუ ეს იმას ნიშნავს, რომ თქვენ ყველანაირად უნდა ეცადოთ, რომ მოუფრთხილდეთ მაგ ურთიერთობას, რა ურთიერთობაშიც ხართ. გაუფრთხილდით თქვენს პარტნიორს, არ გაუშვათ ხელიდან, იმიტომ რომ ოჯახზე ძვირფასი არაფერი არ არის. დამიჯერეთ, ჩვენი მიზანი, ჩვენი მისია, ადამიანების მისია, მიზანი ეს არის ოჯახი, შვილები. სხვა აზრი არაფერი არ არსებობს. აი სამყაროში ადამიანი მოდის მაგისთვის, რომ გამრავლდეს და ყავდეს შვილები. აი ეს არის. და მესამე კატეგორია ადამიანები, რომლებიც თავისუფლებას ამჯობინებენ და ოჯახებას. კი ბატონო, ნახოთ. ვის როგორი ცხოვრება უნდა? ადამიანებს, რომლებიც თავისუფლებას ამჯობინებენ და ოჯახებასო. ნახოთ, აბა. და აქ ჩანს კიდევაც ადამიანი, რომ იყვენ მართლაც თავისუფლებაში. აი ესე ლაღად ხელები გაუშლია და პირდაპირ უხარია რა, რომ არის თავისუფალი. როგორც ასეთი მართლაც. ესე იგი, ეს არის არკანი მონეტების რაინდი. ნახეთ. მონეტების რაინდი უფრო არის დამკვირვებელი. არ ჩქარობს ნაბიჯის გადადგმას. თავს მშვენივრად გრძნობს იმ სიტუაციაში, რა სიტუაციაშიც არის. აი ისე, როგორც არის. არც არავინ არაფერს არ აძალებს, არც თავისთავი კარნახობს უკეთეს ვარიანტს. მშვენივრად კარგად არის. აი ამ თავისუფლებაში მყოფი ადამიანისთვის ჩანს ოთხიანის ხმლები. ოთხიანის ხმლები, ეს არის სევდა, ეს არის ნერვიულობა, ეს არის ფიქრი. ანუ ნახეთ როგორ რაღაცა. ადამიანი, რომელიც ვერ საზღვრავს, მოახლოვდა ასაკი, ხო? და მაინც არ უნდა ვერთმობს ამ თავისუფლებას არა და დაოჯახების დრო დადგა. ეს თვითონ კი არა და სამყაროშია, გესმით, აი ეს დაკანონებული ეს რაღაცა. ანუ დაწერილი კი არ არის ქაღალდზე, არამედ ეს დაუწერელი კანონია, იქ ჰორმონები წყვეტს ყველაფერს. იქ ადამიანს ეძლევა სურვილი, რომ ყავდეს შვილი, მეორე ნახევარი. ხო გესმით, ასე არის ცხოველებშიც, ფრინველებშიც და ადამიანებშიც. ანუ თავისუფლების პერიოდი რაღაც ასაკში უკვე თითქოს მთავრდება სავით და ადამიანი უფრო სერიოზულდება. აი ნახეთ, ეს არის უკვე ის ასაკი, უკვე უახლოვდება ადამიანი იმ, როგორ ვითხრათ, იმ ჯგუაგონებას, როცა ხედავსო თავისუფლებაში ბევრი არაფერი არ ყრია. ამავეობა ეს დროის ფუჭად გადაყრა. ბევრი ცხოვრობს მაგალითად ამ თავისუფლებაში და დროსტარებაში და ღამის კლუბებში 10-15 წელი, აი იმ რა ქვია, მოზარდო 17 წლის მერე. სკოლას რო დაამთავრებს, იმის მერე 15 წელი, აი ესე თავისუფლებაში ცხოვრობს. ღამის ცხოვრებით, ასე ვთქვათ. და ბოლოს მიხვდება, რომ მე წლები რომ არ დამეკარგა, ეხლა მეყოლებოდა მინიმუმ 10-13 წლის შვილი. დიახ, 10-13 წლის შვილი, აბა, ესეა. ასე რომ შემოკარგებო, ნუ გაფლანგავთ ტყვილა დროს. ნუ გაფლანგავთ ყოველი წელი, ყოველი კვირა, ყოველი თვე, ეს არის ძვირფასი. ძალიან სწრაფად გადის დრო. ძალიან სწრაფად. მოიხედავთ და უკვე მორჩა. წარსულს ხედავთ. და ამ წარსულის გზა ძალიან ძალიან გრძელდება და სწრაფ-სწრაფად გრძელდება თანაც, იმიტომ რომ ყოველი ჩვენი ასე ვთქვათ, გუშინდელი დღე, ეს არის წარსული. და ძალიან მალე ღამდება, ძალიან მალე თენდება. ვერ ამჩნევთ, როგორ სწრაფად გადის დრო. ამიტომ იფიქრეთ, შემო მეგობრებო, სერიოზულ ურთიერთობაზე, იფიქრეთ შვილებზე, იფიქრეთ მომავალზე. აქ ჩანს აი ესეთი, ზუსტად აი ამ ფიქრში ადამიანი, რომელიც ფიქრობს, როგორ ვიქნები, რანაირად ვიქნები, ვაიმე, ხო დამიბრუნდება, ხო იქნება ჩემს გვერდით. ორი ხელი ჩანს, ერთი ნაზი და მეორე ცოტა უხეში, ერთი ქალბატონის, მეორე მამაკაცის, ხო? და ხელში უჭირავთ ვარდი. აქ ჩანს ორი, ნუ ურთიერთობაში არიან ეს ორი ადამიანი, ქალი და მამაკაცი, პარტნიორული სასიყვარულო ურთიერთობა, მაგრამ ნუ ეს სიმბოლოა, ესე იგი, ეს არის ოთხიანის ხმლები.
როცა ადამიანი რომელიღაც ან ქალი ან მამაკაცი არის სევდაში. Რომ რატომ არ ხართ ერთად, როდის დაკანონდება ეს ურთიერთო, როდის იქნებით საერთოდ ერთ ოჯახად და ასე შემდეგ. Ну, ათასნაირი ფიქრებით, ათასნაირი სევდაა, ხო? Აბა ვნახოთ ერთი პერსპექტივა თქვენი ერთად ყოფნის. ეს არის სამიანის თასები. Перспектива. Კი ბატონო, პერსპექტივა არის. Перспектива არის ძალიან დიდი. Თავარია თქვენ როგორ გამოიყენებთ ამ სიტუაციას. მეტი დიპლომატია, მეტი მოთბინება, მეტი დათბენა, მეტი მიტევება, მეტი სიყვარული და ეს ყველაფერი იქნება. სამიანის თასები არის ზოგადად დიდი ზეიმი, სულიერი ზეიმი. და ვნახოთ თქვენი დაოჯახების პერსპექტივა. Თქვენი დაოჯახების პერსპექტივა. ეს არის რვიანის კვერთხები, არის პერსპექტივა. არის პერსპექტივა, თქვენი დაოჯახების პერსპექტივა არის, მაგრამ დაზუსტებული პასუხი არ ჩანს. ვინაიდან ესე იგი როგორც ეთყობა, ცოტა გაზვიადება ეს, ცოტა გაჭიანურდება ეს ურთიერთობა რაღაცა პერიოდში. Да, а შემდეგ უკვე უნდა მოინდომოთ, რომ შენარჩუნდეს ეს ურთიერთობა. ყველანაირად. უნდა მოინდომოთ, უნდა მოსთხოვოთ. უნდა მოსთხოვოთ და აგრეთვე უნდა დაუყენოთ საკითხიც, რომ თქვენ გინდათ შვილები ყავდეთ და რომ შვილებს სჭირდებათ კანონიერი მშობლები, мама, დედა და ასე შემდეგ. მოკლედ, ესე იგი, სამივე ვარიანტში მშვენიერი პასუხი ამოვიდა. სამივე ვარიანტში. მესამე ვარიანტს რაც შეეხება, აქ უნდა მოინდომოთ. უნდა გაუფრთხილდეთ ამ ურთიერთობას და უნდა მოეფეროთ თქვენს პარტნიორს, რომ მოინდომოს ამ ურთიერთობაში ყოფნა და არ გააგრძელოს ისევ თავისუფლებაში ყოფნა. მიხვდით ხო? აი ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი გაშლა, ჩემო მეგობრებო. დიდი მადლობა, რომ იყავით ჩემთან ერთად. დიდი მადლობა, რომ მიყურეთ, რომ მისმინეთ. გამოხატეთ თქვენი შავიშტილება, მოიწონეთ ვიდეო, დაალაიქეთ. თითოეულ თქვენი მოწონება არის უმნიშვნელოვანესი ჩემთვის, თქვენთვის, ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეეხება მათ, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ, დამიმესიჯოთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმშეწევნა ქონოდეთ. შეგახსენებთ კიდევ ერთხელ ჩემს ტელეფონის ნომერს 599-577-343. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში დამირეკეთ და გავისაუბროთ. მომავალ შეხვედრამდე.